მოკლედ ჩვენმა რეკლამა მშვიდობიანად ჩაიარა, როგორც ხედავთ, სახსალამათები და ჯანმრთელები ვართ, ხო? ეხლა ბატონო გოგი არა გვაქვს, ხო? ბატონო გოგი, ჩვენ ეხლა ძალიან გავანაწყენეთ ეხლა რძე, მაგრამ რძის პროდუქტები არის უნიკალური. მითუმეტეს ჩვენი რძის პროდუქტები, ჩვენი ქართული რძის პროდუქტები, ხო? და რძის პროდუქტების დედოფლად თუ მეფეთ როგორც გინდათ თვლიმე მაწონს, ჩვენს მაწონს, აი ეს არის ჩვენი მაწონი, ბატონო გოგი. აბა დამითმია თქვენთვის ასპარეზი მაწონი. ეს არის მაწონი. აბა თქვა. ეს არის არაჟანი. ეს არის ხაჭო. ხაჭო. ეს იოგურტებია, რომელსაც ძალიან ისე ცალი თვალით უყურებ. სულგუნი და იმერული ყველი და ეს არის კარაქი, რა თქმა. აბა შეუდგეთ ახლა მაწონით დავიწყოთ. მაწონი იყო და იქნება ძალიან კარგი პროდუქტი. ყოველთვის. მაწონი. მაგრამ ახაც არის რომ წლამდე აი ბატონო. წლამდე საერთოდ ბავში უნდა იყოს ჩაკეტილი. თუ ძუძუს აქვს დედას, დედა უნდა ყვებოთ კარგად და დამთავრებული საკითხი ეს არ არის. შემდეგ თუ 6 თვის გახდება, შემდეგ არის რაღაცები უნდა შევამატოთ, აქ კვერცაც უყურებ მე რა. კი ბატონო, ეს უკვე სხვა. მაგრამ მაწონით არ შეიძლება წრა. არა, კი ბატონო. მაწონი ესე იგი ეს არის უკვე ისეთი პროდუქტი, რომელიც არეგულირებს თელს ნაწლავურ სისტემას, თელს ამ ფლორას, რასაც ჩვენ უნდა მივიღოთ, ანუ ვიღებთ, ხო? და ქართული მაწონი, მითუმეტეს ოჯახის მაწონი, რომელიც არის, მე ოჯახის მაწონის მომხრე ვარ. რა თქმა უნდა. ოჯახის მაწონის მომხრე ვარ და აქაც მაინც უყურებ. ეს თუ ჩვენ ყიდულობთ პროდუქციას, მაინც ვიტყვი, რასაც უნდა აღვნიშნოთ. უნდა ვნახოთ ეტიკეტი. აუცილებელია. უნდა ვნახოთ ეტიკეტი რა არის, რისგან არის დამზადებული. მაწონი მაგალითად უნდა დამზადდეს ისე როგორც მზადდება. არავით არ არის ექსპერიმენტული მაწონი, შინ ზოგს აწერია მაწონის მაგვარი რაღაცა. ის არ არის ნატურალური რძისგან დამზადებული და მასში დამატებულია მცენარეული ცხიმა. ამიტომ სწორებ ძანდებით, ამიტომ ვამობთ. ეს არის ნამდვილი მაწონი, რომელიც არის, ის გამოყენებადია და უნდა გამოვიყენოთ ყოველთვის და რაციონში მივიღოთ. თუმცა მაინც უნდა იყოს, თუ ყიდულობთ ჩვენ მაღაზიაში, მაინც უნდა იყოს იქ რამდენ პროცენტიანია, როგორ არის. ეხლა როგორ ყველაფერი აწერია ზეთ. აწერია შე. რეგულაცია უკვე შემოსულია ვერტიკალურად. ეხლა ერთიც მინდა ვთქვა. მაწონი მაგალითად ზოგმა იცის, რომ აი ჩავყაროთ შიგნით დაფლა, არ ვიცი ხო თქვენ ამაზე. ძალიან ცუდი რეაქცია მაქვს. კი, მივხვდი რა. შეიძლება ჩემს კენი იყოს, შეიძლება. კი, თქვენს კენ ვარ. ზოგი ესე იგი, მაწონს თუ მივიღებთ, უნდა იყოს მაწონი მაწონად. არავით არის ვაშლის პეროგი შიგნით, არავით არის ჩემი აზრით. არავით არის თაფლი, არავით არის, მოკლედ მას დამატება არ ჭირდება. არ უყვარს ამხანაგები, მარტო სული ადამიანივით არის და არ უყვარს მაგ ამხანაგები არ უყვარს. ჩემი შევა ესეთი იქნება, რომ მივიღოთ მაწონი, მხოლოდ და მხოლოდ მარტო მივიღოთ. დამოუკიდებლად ყოველგვარი ორცხობილების გარეშე. ყოველგვარი ფერის შეცვლის გარეშე, ყოველგვარი ორცხობილების დამატებით, რაღაცების გარეშე. თუმცა აპითერაპია მეთოდ ძალიან კარგად მიყვარს. თაფლის პროდუქტები, მაგრამ ამჯერად აი გაუკვირდება ვინმეს, ვინც მისწოს, მაგრამ რა ვქნა, მაწონი უნდა მივიღოთ, მარტო მაწონი. ბატონო გოგი, ეხლა ეს ის შემთხვევა, როდესაც მე თქვენი მხარდაჭერა მჭირდება. თქვენი მხარდაჭერა მჭირდება და რასთან დაკავშირებით? ძალიან ხშირად მომისმენია, რომ იმისათვისო, რომ ეხლა ბავშვებს აი აქ ორი იოგურტი გვიდგას, რომლის დანახვაც არ მინდა, ესეთ ამ იოგურტების. ხო ხედავთ? არა, უყურებ, იმიტომ რომ მინდა წარმოვადგინო და უნდა უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ მე აი ამ პროდუქტის მომხრე არა ვარ და მის წარმოთქმის დროს ენაც კიდე ბორციკა ცოტა. იმისათვისო რომ ბავშვები წავახალისოთო, მოდით გავაკეთოთ. ესეო არის გამიკი ესეთი რჩევა, რომ ჩავათქვიფოთ შიხილიან რაღაც. არ ხო, არავით არ შემთხვევაში არ შეიძლება. უკაცრავად ასეთი არ ჭირდება და ამხანაგი არ ჭირდება, არავით არ შემთხვევაში ასეთი რჩევა არ მიიღოთ. იმიტომ რომ მთელი რიგი პროცესები კუჭნარს ეს არის ძალიან დიდი მიღწევა. კი, ნამდვილად ბატონს არ შეიძლება არავით არის შოამავალი. და მეგობარი არ შეიძლება. კი ბატონო. მაწონი არის მაწონი. ესე მაწონი გადავდგა? მაწონი გადავდგათ, კი ბატონო, არაჩვეულებრივი პროდუქტია. გადავედით. აი, რაც კარგი იყო, ის არ მომაწოდეთ. მანდა მაინც ესე იგი. ზედაგესხით. დააგემოვნეთ, ბატონო გოგი. დააგემოვნეთ, მოგწოთ თუ არა. აბა გადავედით. მოკლედ გადავედით შემდეგ. ძის პროდუქტია არაჩვეულებრივი ხაჭო. მაგრამ ფორმატა შინაარსი უნდა ემთხოვდეს, ხო? ჩვენ ესე ვთქვა, ესე იგი. ფორმატა შინაარსი, მანეც ძეში იყო იმდენი ცილა რომ არ გვინდოდა. დიახ. იქ იყო კარგი ბაქტერიები, რომელიც ჭირდება. უნიკალური ბაქტერიებია, კი, ფერმენტაციის დროს. ეს ახალი კალცი. კი ბატონო. ახალი კალცი, რომელიც ჭირდება და ჩვენ უნდა ვთქვა,
ცილები ცოტა ჩავწიოთ ორგანიზმიდან. კი ბატონო. ბაქტერიები გავააქტიუროთ, რომ რასაც შედათ მივიღოთ და კალცი ორგანიზმისთვის საჭიროა და ორგანიზმის საჭიროა და კალცი მივიღოთ. დიახ. ხაჭო, თუმცა ახაც ვიტყვით, ესეც დიდი რაოდენობით არის. არა, ზომიერად. ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ყოველ დღიური ხაჭოს მოხმარება ამაში არის იგივე კომპონენტები, რაც იმიტომ ძისნა პროდუქტია, ხო რა. ეხა მე იმაზე არ ამაქრო, რომ წყლიანი რძიდან ჯერტი ეს არ დამზადდება. არა, ვერა. ნატურალურზე ვაკლაპარაკი, თორე ყველაფერი დამზადდება. კი ბატონო, მცენარეული ცხიმისაგანაც ამზადებენ და ამიტომ აი თქვენ რო ბძანეთ ეტიკეტირება სწორედ დიდი სათვალეებით უნდა წავიკითხოთ ის ეტიკეტზე რა მონაცემებია ვითითებული აუცილებლად, იმიტომ რომ ყველა ის პროდუქტი, რაც აწერია ხაჭო არ არის, შეიძლება აბსოლუტურად მცენარეული ცხიმი იყოს დამატებული, უნდა იყოს რძის ნატურალური რძისგან, არა ფხვნილისგან. არის კიდევ მცენარეული ცხიმი არ აქვს დამატებული, მაგრამ არის ძის ფხვნილისაგან. უნდა იყოს ნატურალური რძისგან. აი ახაც ახლა ორმაგი კონსენსუსი გვაქვს. კარგია. მივიღოთ ნატურალური ხაჭო ზომიერად პროცენტული კონცენტრატით და ეს გავაყოლეთ სულელას ალბათ ვიტყვით ეტიკეტი ნახოთ. კი ბატონო. ნახოთ ეტიკეტი, ვისი ნაწარმოებია, როგორ არის, რანაირად არის და რა შემადგენლობისა. ბატონო გოგი, თქვენ ბძანეთ ახლა ზომიერება და ჩვენ ზომიერებას ვინ აკონტროლებს? ჩვენი რელიგია აკონტროლებს. ოთხშაბათი და პარასკევი ძალიან მარტივია, ხო? დასამახსოვრებლად. თქვენ ბძანეთ, რომ ყოველ დღე არ შეიძლება რძის პროდუქტის მიღება და ზოგადად რაღაცა ერთი პროდუქტის ამოჩემება და ზედმეტად მიღება არ შეიძლება, იმიტომ ყველაფერში ოქროს შუალედი უნდა დავიცვათ ზომიერება საჭირო და ამიტომ ოთხშაბათი და პარასკევი ჩვენ აბსოლუტურად ორგანიზ ვან თავს. დავაკრულებ თავისად. კარგი, კიდევ ერთი რაღაცა მინდა, იცით ბატონო გოგი, რახან თქვენ კალცი ახსენეთ ამაში შემავალი, ძალიან ბევრ ადამიანს ვისაც აწუხებს დაუშვათ ოსტეოპოროზი. ხო? ისინი დიდი რაოდენობით იღებენ ხაჭოსაც, ისეთ პროდუქტებსაც, სადაც კალციუმი შედის დიდი რაოდენობით, მაგრამ ასევე დამატებით იღებენ კალციუმის პრეპარატებს. აი, ასე დროს აუცილებლად უნდა მიიღოთ მაგნიუმი, რატომ? იმიტომ რომ კალცი თვითონ ძვას ხდის ძალიან ისეთ მყიფეს და მსხვრევას და იმისათვის, რომ ძვალმა არ დაკარგოს ელასტიურობა, თქვენ აუცილებლად უნდა მიიღოთ მაგნიუმის შემცველი პროდუქტები და მაგნიუმის პრეპარატის შეგძლეთ ჩართოთ. კარდიოლოგიც ჩავერთებ. დიახ. ბავშვთა კარდიოლოგი. კი ბატონო. აქ ახლა როგორ არის? მივიღოთ, მაგრამ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ კიდე და რა ვიცი ხა, ბევრი გამომდის ხოლმე აი წითლად სკოლაში რო გვასწავლდნენ შავად რო ეწერა ხოლმე და ძანეთ ძანეთ ყველაფერი რჩება. ესე იგი, კი ბატონო, ეს არის ყველაფერი. თუ არის ვაი ჰიპო, კალცემია, 10ჯერ რუია ჰიპერი. როგორც კალცზე როცა ვლაპარაკობ, D ვიტამინზეც ალბათ იქვეა D ვიტამინის გარეშე. შეიძლება მაგალითად D ვიტამინი ერთად განვიხილოთ, ესე თუ შეიძლება. კი ბატონო, განვიხილოთ, კი ბატონო. ეხლა D ვიტამინის აქ ეხლა არა გქონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესე, ვაძლევთ D ვიტამინს, ვაძლევთ კალს და სუაკონტროლ ვაძლევთ ესე კიდე ვიტრ. ესე უპრაკუნო წეღარ კარგად მომეწონა ეს სიტყვა, არ შეიძლება. უნდა ვაკონტროლოთ. სამჯერ უია ჰიპო, ერთიც და მეორეც, ჰიპერს არაფერი არ შველის. ჰიპერ D ვიტამინი მთელი პრობლემაა. და ერთხელ ფრანგები იყვნენ ჩამოსულნი თქვენს რომ აი ამას ვაძლევთ არაუშავთ 1% იქნება გართულება 100000-ში. მე ვთქვი რას ლაპარაკობ. 100000-ში რომ ჯანმრთელი ბავშვი დაგვიღუპოს ჩვენ იმის გულისთვის რომ ესია, თქვენთვის არ არის 1% შეიძლება ვეღარ მაგრამ იმისთვის მილიარდი პროცენტი. ამიტომ არ შევაშინოთ ჩვენ ახლა ჩვენი მაყურებელი და თქვენ ყველა ფერი თქვენ როგორ ზომიერად გათვლით და კონტროლით. აი სწორედ ამას გვიკონტროლებს ჩვენი რელიგია და შორს არ არის, ძალიან ახლოს არის პირიქით. მაგრამ ჩვენი ცხოვრების რას ვიღებთ? რა თქმა უნდა, უნდა ვიცოდეთ სწორედ ჩვენი გადაცემები, აი ამისთვის არის მოწოდება. კალს რო იტყვით თქვენ, უნდა იცოდეთ რომ ცოტა ზომიერად მიიღოს ხაჭო. დავარეგულიროთ კუჭრაწლავი მიიღოს მაწონი. კი ბატონო. არ მივიღოთ ცილები დიდი რაოდენობით? ერთი 100 ლარ დავლიოთ. ანუ ცოტა ზენა როგორც ამაც სამართლოში მიჩივლებდა. ნახეთ, მაინც ცოტას გაწევი, ესე იგი ცოტა ესე იგი ჩავაკვეტო იქნება ცოტა ზე, მაგრამ არ ამბობ. არა, მე მაინც ჩემს იმ არა, ეს თქვენი გადასაწყვეტია, მე ჩემას მოგახსენებ. თვითონ ის მაგურებ თვითონ გადაწყვეტ. მაგრამ თავარი ჩვენ ვიყავ იმას რომ თვითონ ბევრი იკითხოს, თვითონ ბევრი და მე თვითონ გამოიტანოს აზრი და დასკვნა. კი ბატონო. თავის ჯანმრთელობას მე აქციოს ორ გადავედით ყველზე. ო, ყველი ძალიან კარგია. რომელი ყველი? ბაზარში რო იყიდება ყველი? არა, დღეს არ არის ანდო. დავიწყოთ ესე.
აქ რომელიც მე მიყვარს არ ჩანს. რომელი გიყვართ? ცუნცულა, ცუნცულა ხოთენ ძვე. არ ვიცი ცუნცულა ყველი რომელია, ნამდვილად არ ვიცი. დღეს რა ქვია იმ ყველს? აი ახლა ამოყვანილი რომელი? აა, ეს ჭყინტი ყველია, ახლა ამოყვანილი, არა დაუწიფებელი ყველი ცოტა საშიშია. დაუწიფებელი. მე მომ პერაც მიყვარდა. პერაც მიყვარდა, პერაც მიყვარდა. ეხლა გადავიდეთ ყველზე, ხო? ყველი საერთოდ კარგია, მაგრამ ერთი რამე იცის ყველა. აი ვინც ყველს ჭამს, ჭამს და ჭამს და ჭამს და ღმერთმა შეარგოს, ხო? მიჩვევა იცის. აი ნარკოტიკი არ მინდა ეხლა გამო. აბა გავსინჯოთ ერთი ნახეთ, აბა როგორია ბატონო. გავსინჯოთ როგორი ყველია. ეს არის იმერული ყველი, ეს არის სულგუნი. მე სულგუნს დავჭრე, რა მოხდება? გავსინჯოთ როგორი, აბა ფენაფენა იჭრება თუ არა? როგორ დეგუსტატორია. ნახოთ აბა. თქვენი აზრი მაინტერესებს. ეხა უბრალოდ მე არ მინდა რომ ხელი დავისვარო, ამიტომ აი ეს გაშინჯეთ, როცა იყიდეთ. არ გამისინჯავს სხვათა შორის. ცოტა მარილი ზედმეტი აქვს. დიახ. ჭრაჭუნობს, ანუ ცხიმი ნაკლები აქვს. დიახ. აი ეხა მართალს ვარ დამთვარა, ყოველ შემთხვევაში დეგუსტაციით ესია. ჩემი რჩევა ბატონ გოგი და ალბათ თქვენს წეღან ამაზე საუბრობთ, იქნება ჩვენი საერთო რჩევა, რომ აუცილებლად სანამ იყიდით პროდუქტს ეტიკეტზე აუცილებლად ნახოთ და რაც უფრო წვრილად აწერია, მით უფრო მავნე დანამატებს შეიცავს ესა თუ ის პროდუქტი. არ აქვს მნიშვნელობა, ყველი იქნება, ხაჭო იქნება, არაჟანი, რძე თუ რა. ეხლა ეს რაც შეეხება ყველს, ხო? ეს თვითონ ეხლა. დიახ. აზრი მომევიდა ერთი. აბა ბძანეთ. ხა, ქვემოთ ტიტრი შეიძლება აი ჩვენ იმას დაეწეროს. ნახოთ ეტიკეტი. ნახოთ ეტიკეტი. ეტიკეტის გარეშე პროდუქცია მითუმეტეს ზის არ შე არ შეიძლებაში არა ეტიკეტი. აქ უკვე კონსესუსია. აქ კონსესუსზე კონსესუსია, რომ ორი ხელით უკვე ერთი ხელი ჩამოვარდით, ეხლა ორი ხელი. ნახოთ ეტიკეტი. კი ბატონო, ეხა ჩვენი караკი რა დღეშია? 1-2 სიტყვით უთხრათ, იმიტომ რომ ჩვენ დროში ვიწვით. კი ბატონო, караკი ხა მე როგორც კარდიოლოგი ისე ვიცი. დიახ. ამბობენ რომ караკი ესე იგი არის ქოლესტერინის არ შეიძლება, ვინაიდან ათეროსკლეროზი იწვევს და იწვევს. ორი რამე სათქმელი. პირველი შეკითხვა. ქოლესტერინი ადამიანისთვის კარგია თუ ცუდია? ერთი საკითხი. მე ვთვლი რომ ქოლესტერინი ადამიანისთვის კარგია. აუცილებელია. ქოლესტერინი რო არ იყოს ადამიანში, რაც უფრო ეხლა როგორ არის, რაც ასაკი მემატება, მით უფრო ვაქცევა ამას ყურადღებას, იმიტომ რომ ჩვენი სიძარღვები ქოლესტერინით მეტრაკი ხარ. ისე კი არ უნდა გაეჭირჯოს ჩვენი სიძარღვები რომ, მაგრამ ჩვენი სიძარღვე მაინც ყიფია, ყიფდება და ქოლესტერინი მაინც ელასტიურობა არა დიდი რაოდენობით, რა თქმა უნდა. ზომიერად აკაცი. ზომიერად, მაგალითად, მაგრამ მნიშვნელოვანია ეს караკიც როგორ არის. თვითონ караკი მარგებელია, მაგრამ რაოდენობას გააჩნია და ისევ და ისევ რა წერია ამ ეტიკეტში? შემადგენლობას. შემადგენლობას, საიდან არის, როგორ არის, რანაირად არის და რა წერია. ან როგორ არის დამზადებული. მე караკის მომხრე ვარ. დიახ. დაახლოებით დიდი რაოდენობით არა, მაგრამ 3-5 გრამი მინიმუმ უნდა მიიღოს ადამიანმა. თარ უნდა იყოს ნაჩვენები საიდან არის, როგორ არის და რა ნატურალურზე მაქვს ლაპარაკი. იქ ნამაიმუნებზე და რაღაცა შემატებული გემრიელი შოკოლადიანი უშოკოლადო გემრიელი და მცენარეული ცხიმის დანამატებით, ამიტომ ძალიან საშიში არის წონით караკის ყიდვა. ეტიკეტი და უნდა ეწეროს 82 და 5 82 ნახევარი პროცენტიანი უნდა იყოს, აუცილებლად უნდა ეწეროს ზედ რომ არის ნაღების караკი და წაიკითხეთ კარგად და ნახეთ, იმიტომ რომ როდესაც იცით რა, ძალიან ბევრ ადამიანს გონია რომ აი თუ აწერია მცენარეული დანამატი ან მცენარეული ცხიმი, გონიათ რომ აი караკი ცუდია, იმიტომ რომ ცხოველური წარმოშობის არის და ამ დროს მცენარეული ცხიმი. ხო, რო ეს მარკეტინგ მენეჯმენტი რო თქვა, სწორედ ეს არის და ამიტომ უნდა იცოდნენ რომ სადაც წერია მითითებულია მცენარეული ცხიმი დამზადებულია, ამას უნდა ერიდოთ. ეხა მე მინდა ბატონო გოგი, ასევე არის, ეხა ბევრს აღარ გავაგრძელებ, არაჟანი ისევ ეტიკეტს დახედეთ, რაოდენობრივად თუ კი თქვენი ორგანიზმი მოგთხოვთ, პრობლემა არ არის, მაგრამ რაოდენობრივად ბევრი არ შეიძლება. არ შეიძლება, რა თქმა უნდა, და მე ვახსენე რომ ყური დაუგდეთ თქვენს ორგანიზმს, ითხოვს თუ არა და გარდა ამისა არც არაჟანს არ უყარს ამხანაგები, არც მაწვ როგორც მაწვს არ უყარს. აკეთებენ ტოლმას და დაადებენ არაჟანს, აკეთებენ რაღაც კიდევ კერს და დაადებენ არაჟანს, არა, არაჟანი გნებავთ ყოველგვარი პურის, ყოველგვარი სახამებლების მიყოლების გარეშე, უბრალოდ ჩვენი გადაცემა. იცით, დასასრულს ვახლოვდება. გემოვნებით არა.
გონივრული კვება, გონები. ახლა ჩვენ ესე გავაკეთეთ, აი როიციან კარგად. კი ბატონო, აი ესე გავაკეთოთ მეორეც და ესე. გონივრული კვება, დი ბატონო, გონივრულ კვებას მივაქციოთ ყურადღება და რატომ ბატონო გული? პირზე ზემოთ სანამ ჩვენ პირიც გემოვნების რეცეპტორებს დავიკმაყოფილებთ, მანამდე ჩვენი ტვინია და გონება. დავიცხოთ აქედან. ნახეთ იერარქიულად რა არა ჩვეულებრივად არის ჩვენი ორგანიზმი აწყობილი. გონება, ტვინი, პირი და მერე კუჭი. და ჩვენ ამ დროს კუჭის მოთხოვნილებაზე ცეკვავთ და ხო, კუჭის პატრიოტები ვართ, მოდით მე ასე ვიტყვი. აი ხლა აქ იოგურტებია და საერთოდ არ მინდა ამაზე ლაპარაკი, უნდა გადავდგა და არასოდეს არ გვინდა იოგურტი. ჩვენ იმისთან არაჩვეულებრივი მაწონი გვაქვს, ჩვენი ტრადიციული რომელი იოგურტებზია ლაპარაკი, არც ერთი იოგურტი, რანაირი შიგთავსითაც არ მოიყოს იოგურტი არ მინდა. ეხა ბატონო გოგი, მე მინდა ვასწავლო. იცით, აი ბავშვებს არ უყვართ ხოლმე ხაჭოს ჭამა პირდაპირ, ხო? ხო, არ უყვართ ხოლმე და აი პატარა ხაჭოს კვერი ძალიან სასარგებლო, ძალიან მარტივი, გავაკეთოთ, გამოვაწყოთ. ხო, გავაკეთოთ და ვასწავლოთ ჩვენს მაყურებელს, შევა მივცეთ, გავახუროთ ტაფა. ამას ტაფაზე ჩვენ არც ზეცვას ხავთ, არც კარაგზდებთ, არანაირ ცხიმს, იმიტომ რომ ცხიმი მოთავსებული კარაგ იმაზე ტაფაზე არის კანცეროგენი, ხო? ამიტომ ნახეთ როგორ უფრთხილდება ჩვენ ყველაფერს აბსოლუტურად. ეხლა მე მინდა აი ეს ერთი კვერცხი, ოღონდ კვერცხი უნდა იყოს დიეტური და ალბათ გაგიკვირდებათ კვერცხი დიეტური როგორ არისო. 7 დღემდე თუ აწერია აი აქ რომ აი როდის არის გამოშვების ვადა, 7 დღემდე თუ ჯდება ეს კვერცხი აი ამ ვადებში, ის არის დიეტური და გარდა ამისა გასწავლეთ კიდე ერთ წეს, ბატონო გოგი, რომ გავტეხავთ, ისე უნდა გავტეხოთ, რომ გული არ გავჭრათ. რატომ? იმიტომ რომ დავასკუპებთ ამ გატეხილ კვერცხს გულის გატეხვის გარეშე, თავისით ეს გული თუ გაითხლაშა და აი ეს ისე წავიდა ცალკე გული და ცალკე. მე მეყარდა მე ძოლად პამიდორთან ერთად. ხო, არა, როგორ არა შეიძლება? ამაზე ცალკე მომზადდეს და ვისაუბრ რა დაავცილებლად. მოკლედ, რო გატეხავთ კვერცხს, გული ცალკე არ უნდა წავიდეს, გული უნდა დაჯდეს პირდაპირ, აი ეს არის მანიშნებელი, რომ კვერცხი არის ახალი. და კიდევ ახალი და კარგი კვერცხი წყალში ჭიქაში თუ ჩავდებთ იძირება, თუ ძველია კვერცხი, ეს ყველა მისის დიასახლისმა, ის წყლის ზედაპირზე ტივტივებს, ან უფრო ამოტივტივდება ხოლმე ზემოთ. ეხლა მე მინდა გასწავლოთ როგორ კეთდება. ცილას ვიყენებთ ბაქიდან თუ გულს? ორივეს ვიყენებთ, ცილასაც და გულსაც, კი ბატონო. გავტეხოთ ახლა კვერცხი ძალიან ფრთხილად და აბავნახოთ რამდენად ახალი კვერცხი. აა ბატონო, ნახეთ როგორი ახალი კვერცხი შეგვყვა. ნახეთ. ნახეთ, კი ბატონო. და ზუსტად შუაში არის ეს სავსე, ესეთი დაუზიანებელი, ხო? ამაში დებთ ჩვენ აი მთელ ერთ შეკრა ხაჭოს. აი ამაში ერთი შეკრა ხაჭო იყო, დიახ, მთლიანად. ეს გავსრისოთ კარგად. ყოველგვარი შაქრის, ხო, ჩვენ ხო თქვით რომ არანაირი დანამატები, მაგრამ კი ბატონო. კი ბატონო. კვერცხი რა არის? არის დე ვიტამინი კვერცხში, ბატონო, გოგი, თქვენ როგორ? კი ბატონო. ჭირდება კარგია. კი ბატონო. აბა, ესე მასა უნდა კარგად აურიოთ. კარგად აურიოთ მასა, უნდა ეს ესე გავაკეთოთ. ფათაშორის დაბლენდერება მე მგონი შლიცში ვნით უჯედეთ. ხელით ჯობია, ხო? ხელით, რა თქმა უნდა. ეს საერთოდ ეხა რო დაატრიალებენ, მართლა ზოგს რო უყვარს, დაატრიალებს. მე მგონი უჯედებს უ დაიშლებს. მე არ ვიცი ეხლა იქ რა ხდება, მაგრამ იცით რა, მე როდესაც აი მას ვაკეთებ, იცით და ვიცი რომ ჩემი ოჯახის წევრებისთვის ვაკეთებ, თელ ჩემს გულს, სულს, თელ სიყვარულს, ენერგიას დებ. ამაში და აი ესე გადაცემ. მაგაში მე გერწმუნებით, სახში მისული სადილი, ამიტომ კარგად უფრო მიყვარს. დიახ, დიახ, დიახ. ჩემი ნინო ესეთ სადილს მახვედრებს. თქვენი მეუღლე. დიახ, დიახ. აი დიდი პატივი, პატივისცემა თქვენს, დიდი პატივისცემა თქვენს მეუღლეს, ხელი დაუქმნიოთ, კი ბატონო. ძალიან მიყვარს კარგი დიასახლისები. დიახ. იმიტომ ეს ხაჭაპური აბა საიდან თქვენ? ხო, გასაგებია. ეხლა ამას დაუმატოთ ცოტაოდენი ფქვილი, რომ შეიკრას, ნახეთ. ხო, და ეს ნატურალური უნდა იყოს. ფქვილი, ნატურალური ფქვილი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ უმაღლესი ხარისხი არ იქნა, კიდე უკეთესი. უმაღლესი ხარისხის ფქვილი არ ვარ გარანტირებული, რომ გამოცვლილი აქვს მთელი ის რაც სასარგებლოა, ვით უმეტეს ე ვიტამინი, რომელიც ძალიან სასარგებლოა და ანტისიმსივნური, ესე იგი თავის თვისებებით ხასიათდება. და კი ბატონო. აი ესე. ესე. და
მე იცით რა, ცოტა იყო ხაჭო სველი. მე გირჩევთ ხოლმე, რომ ცოტა მშრალი ხაჭო იყიდოთ, რატომ? იმიტომ რომ მშრალ ხაჭოს გაცილებით ნაკლები ფქვილი სჭირდება. პროცენტობას მნიშვნელობა აქვს? იცით რა არის? არა, პროცენტობას. პროცენტობა გააჩნია, იცით, ხა ვიღაცა უფრო გახდომაზე ორიენტირებული. ხა ბავშვებს ძალიან მაღალი პროცენტი არ უნდა, მაგრამ გარკვეული პროცენტი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ცილისას და ცხიმისას, მაგრამ როდესაც ხაჭო არის სველი, ხო? სხვადასხვანაირი ხაჭოები არის. კლინიკებში მაინც ჯობს, რომ მგონი უფრო დაბალწილი, დაბალ პროცენტი. და რა თქმა უნდა, დაბალ პროცენტიანია, თუ მაღალ პროცენტიანია, წყალთან შეგიძლიათ გააზავოთ, წყალთან გააზავოთ. მაგრამ კლინიკისკენ მივდივართ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ყველანი კლინიკისკენ მივდივართ, ყველანი ჯანმრთელობა აბა, იქ იწება, იქ თავდება. კი ბატონო, მე ამიტომ შრალ ხაჭოს ხმარობ ხოლმე და ერთი სუფრისკოვზის სრულებით საკმარისია იმისათვის, რომ არ დამეშალოს ეს ხაჭოს ეგრეთ წოდებული კვერები. ამაში არ არის არც სოდა, არც შაქარი, არც თაფლი, არაფერი. როგორც ნახეთ, კვერცხი, კვერცხსაც იღებს ესე იგი ბავშვი, მაგრამ იმისათვის, რომ უმი კვერცხი არ ვაჭაროთ. ისეთი კარგი შესახედაობა მიიღო, შეიძლება უმატოთ. დავდოთ ეხლა, დავდოთ აი ეს. აბა. რამდენიმე კვერი გავა. ისეთნაირად ამ ტაფაზე გავაბრტყელოთ. ბატონო. აი ესე. და იცით რა, ბავშვებს უყვართ ხოლმე ორცხობილები, ხო? ორცხობილაში შედის შაქარი, კარაქი და ბევრი რაღაც უკვე მძიმე დანამატები შედის და იმისათვის, რომ სუბუქი მოსანელებელი იყოს და თან ხაჭო მიიღოს გარკვეულწილად აი ესე, ძალიან დაბალ ცეცხლზე უნდა გამოცხოს. მომეწონა. დიახ. ძალიან დაბალ ცეცხლზე უნდა გამოცხოს ყოველგვარი ზეთის, კარაკის დამატების გარეშე, ხა მე ცოტა ჩაუწევ, ისე თავიდან უნდა იყოს ტაფა გახურებული და პირი უნდა ჩაუწევ და დაბალ ცეცხლზე გამოშრეს, გამოცხოს თავღია. მე რომ გამოცხობა ერთი მხარე გადააბრუნებთ ისევ თავღია დატოვებთ და რო შეგრილდება საერთოდ იქნება კარგი. ბატონო, ეხა ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და ხომ არაფერი გინდათ რჩევა მისცეთ, კიდევ ისეთი რაც მე არ ეკითხეთ. რჩევა ერთი მინდა, ვთქვა რომ ძალიან კარგი გადაცემა გამოვიდა. კარგი გადაცემა მე საერთოდ უყურებ, ამიტომ უყურეთ ამ გადაცემას და დასკვნები მე თქვენ გააკეთეთ, მაგრამ აქ ისეთი რჩევები იყო, მე მგონი ნამდვილად გამოგადგებათ. უყურეთ ამ გადაცემას. მე ხლა ამ წუთში უკვე მზად იქნება ჩემი ხაჭოს კვერები, გადმოვიღებ ამას და გაჩვენებთ როგორი ვიზუალი აქვს მას, როგორ გამოიყურება და ყოველ შემდეგ დაგემშვიდობებით. პაგნოგოგი, მე არ მინდა თქვენ ახლა გული დაგწყვეტოთ და არ მინდა ესე რძე ესე რაღაცნაირად ცოტა დაჩაგრული გამოვიდა ხო დღევანდელ ჩვენს გადაცემაში რძე. რატო ყველაზე კარგი მასი ჯუჯა. ამიტომ რძე ჩვენ შეგვიძლია სახში გავაკეთოთ ოღონდ არაპასტერიზებული რძისგან, იცით? აი იმ რძისგან ჩვენ რომ სოფლის რძეს ვეძახით, ჩვენ რომ ვენდობით აი მე რომ მაროდეი დამყავდა ხო რძის მომწოდებელი ის, აი ავადუღოთ რძე ცოტათი შენელდეს და მე აი უფრო სწორედ რომ ავადუღებთ რძეს ხომ მივიყვანთ ადუღებამდე, აი ბუშტუკები რო გაუჩდება და მთლიანად ნაღებს რო წამოიღებს კი არა, სანამ თუხთუხს დაიწყებს, დიახ, მადლობა რომ კარგად დამეხმარეთ ახლა და აი ბუშტუკები როგორც კი გაჩდება, ჩვენ დაუშვათ 1 ლიტრ რძეში, ქვაბში რომ გვისხია, ხო? ნახევარ კილოიანი ქილით, ანუ 500 გრამი მაწონი უნდა დაუმატოთ. და რას ვაკეთებთ? ხაჭოს. ხაჭოს. და არ უნდა წამოდუღდეს, აი როგორც კი წამოიღებს უკვე. აი მე აღმოვედი ექიმი და მე მგონი კულინარი მივდიარ და. აი მე დარწმუნებ, თუმცა რა კარგია რომ გამახსენეთ, ისევ ვიტყვი მე რომ ჩვენი გადაცემა კულინარული ხასიათის არ არის, ჩვენ უბრალოდ გასწავლეთ როგორ იკვებოთ. სწორედ იმისათვის რომ არასოდეს არ გახდეთ ავად და თუ ავად გახდებით ღმერთმა დაგიფაროთ, ისე იკვებოთ რომ აი ეს საკვები თქვენთვის წამლად წაგადგეთ და ანუ წამლის ეფექტი ქონდეს. მოკლე ძალიან მარტივი გასაკეთებელია, ამიტომ ძალიან ხშირად ჩვენ არ ვენდობთ ხოლმე, ხო? თუნდაც იმედიკეთს მიუხედავად იმისა, ბატონოგი მე გავიგე რაღაცა ისეთი ყური მოკარი რომ მიუხედავად იმ რეგლამენტისა და იმ რაღაც რეგულაციებისა რომ აბსოლუტურად უნდა შესაბამებოდეს არსებული პროდუქტი აი ამ ეტიკეტს, ხო, თავისი ის რაღაც შინაარსი არ იყოს ისეთი. შეიძლება, იცით რა, შიგ თავში და ეტიკეტი ერთმანეთს არ ემთხოვდეს და რაღაც ყური მოკარი ამას. ამიტომ თქვენ რო იყოთ დაცულები, გეყოლებათ რაღაცა ისეთი, ვინც თქვენ მოგაცდეთ ამ წეს და თქვენ თვითონ შეგიძლიათ მშვიდა წყნარად აბსოლუტურად თქვენ ბავშვებს გაუკეთოთ ოჯახურ პირობებში ხაჭო, რომელსაც მე რა თქმა უნდა ჩაწურავთ კარგად, გადმოიღებთ, გაწურავთ, რომ გაიწურება ეს, დამთავრდება ფერმენტაცია. თუ სქელია ახლა ეს ხაჭო და უჭირს ბავშვს ამის მიღება, თქვენ შეგიძლიათ არარძეში, არამედ წყალში გაქნათ ესე და ცოტა გააზავოთ წყალში და გაათხელოთ და მე არ თვათ ისე ძალიან მშვიდი გულით
Ჩვენ როგორც ვთქვით, ესე იგი, რძის პროდუქტი მარტო სული ადამიანივით არის, მას სხვა დანამატები არ უყურს, მაგრამ თავისი ოჯახის წევრებთან კარგად არის, კაი მასია. შეცმულია და ყველაფერი იქნება. ამიტომ ეხა რომ გადმოვიღებთ ჩვენ აი ამ ჩვენს ხაჭოს კვერებს, ჩვენ შეგვიძლია რომ შეგრილდება ოღონდ მერე, შეგვიძლია დავადოთ დაუშვათ თითო კვერზე, თითო სუფრისკოზე ან რამდენიც გინდათ მაწონი, ან შეგიძლია დაადოთ არაჟანი. შეგიძლიათ მოასხათ კეფირი, ანუ ეს თავსებადი პროდუქტებია ერთმანეთთან და ბავშვებისთვის ეს სასარგებლოც არის, ახალისოც არის, რაღაც განსხვავებულია, რაღაც ნამცხვრის ეფექტიც აქვს. ბავშვებისთვის არის, მეც მომეწონა. მე ძალიან მიყვარს. კარგია. მე ძალიან მიყვარს. მოდით ახლა მე გადმოვიღებ ამ. კი ბატონო. კვერებს ამ თეფშზე. ერთი წუთით. კია. ეს იოგურტები მაინც არ შორდებათ? არა, იოგურტები არ შორდება და ძალიან. კი ბატონო. მაგან არ იცის რომ მე არ მიყვარს და იმიტომ ჩემთან ახლოს დგას. კი ბატონო, აი ესე. ესე. ეხა ნახეთ, აბსოლუტურად ჯანმრთელი საკვებია. ჩვენ შეგვიძლია დავადოთ. სურნელი კარგია? სურნელი ჩვენ სამზარეულოში ყოველთვის კარგი და იდეალური. იდეალური სურნელი გვაქვს ჩვენ ყოველთვის. ეხლა ჩვენ ძალიან ცოტა. აბა. მოვე ბაფიდა. მაშინ ესე შეგვიძლია რომ მაყურებელმაც რომ დაიწყოს. ერთზე დავდოთ, რაც თქვენ თქვი, ერთი. მეორე კი ბატონო, გავაკეთე. იქნება საჩვენებელი. კი ბატონო, კარგი იდეა, ბატონო. აბა, რისთვის ვართ ახლა? ჩვენ ძალიან კარგი. ჩემი ეს არის არაჟანი. კი ბატონო. იგივე კოვზით ამოვიღებ, რა პრობლემაა? კი ბატონო. ეს არის მაწონი. მაწონი? კი ბატონო. და ჩვენ გვაქვს კიდევ კეფირი. აჰა. იდეალური. ვისაც უნდა? კი ბატონო. რჩევა მომეცით და იდეა მომაწოდეთ. კი ბატონო, ვისაც გნებათ. რომ გავსათ კულინარიული რესტორანი ცალკე. კი ბატონო. ჯანსაღი კვების. ჯანსაღი კვების. აი, ჯანსაღი კვების. კი ბატონო. იქნება ესე. ბატონო გოგი, ეხა ეს. დიახ. ჩვენ ახლა გადავიღოთ ესე და მიიწვით სული და გულით. საქართველოში ჯანმრთელი კვება. ნამდვილად? კი ბატონო. ბატონო გოგი, ეხა მე თქვენის ნებართვით. დიახ. მინდა დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ გადაგიხადოთ, ასევე ჩვენს მაყურებელს გადაუხადოთ დიდი მადლობა იმ მოთმინებისათვის და იმ ყურადღებისათვის, ყოველთვის გვიყურებს და გვისმენს ხოლმე და ჩვენს რჩევებს იზიარებს, ჩემი სტუმრების რჩევებს იზიარებს და ის ხა დაგვრჩენია დავამშვიდობოთ. დავამშვიდობოთ. მომავალ გადაცემამდე, მომავალ შეხვედრამდე, კარგად ბრძანდებოდეთ. დაიხადეთ.